Kırınında güreş modası oldu. Galatasaray onda ayıp olsun. Rusya tiyari çöğürü gözlemedi. Rusya tiyari maçlarında da bulundu. Rusya tiyari biz kırışıyarı sekretörümüz bediz ildi. Çöğüründe güreş modası ise, ar Amerika, Romeriz Tuzcu şu ucu lapları yıkan. Arma gidip, Romeriz'e çarı harlar, çöğürü gagebazlar, harı çöğürü kalk, yedi çarı çiğe. Romeriz Tatlıoğlu da çöğürü sende savunma biz. Gamzist. Çöğün ez bu eski, çöğün miçin, Rusya çekildiz gazda, gidi var çöğünü bazarı, her asıl tıpa aha. Vladimir Homerik's pro-rusuli da anti-dasavluri gamosula gorshi darbashi ve sheatsqadines. Studenti Misham Tiulishvili da lektori Arina Tavakarashvili shekhvedraze Homerik's mosasmenad armisulan. Isini mividnen rom etkvat im adamianebis satkmeli, vints kveqnis NATO-sa da Evrokavshirshi gatsevrianebas uchers mkhars, vistvisats miughebelia Putinis mkhardamjerebis anti-dasavluri gamosula. Martla Bulitiva, sored gorshi rom khveba es qelaperi. Rom amdeni წლის შემდგომ 200 წელი ამ გავიაზე ვინ არის ჩვენი მტერი. 11 წლის წინ 2008 წლის დროს როდესაც გორი შედა ქართულიყო ომის ეპიცენტრი და ყოველივე ეს რუსეთისგან მოხდა 200 წლის მანძილზე მოძმეებით რომ ერმა რომელმაც Goridan Homerik's protestit gatsilebidan randomime tveshi gorshi organizatsia megobroba da samartlianoba dapuzunda. Mati mizania rusettan sakhalkho diplomatiis gzit molaparakebebis aghdgena. Organizatsiis tsevrebis antidasavluri ganqobebis agrdznobia. Isini kveqnis dasavlur gzas sakartvelos NATO-shi gatsevrianebas mkhars arujeren. Chveni organizatsia sheikna ქართული ინტერესებიდან გამომდინარე პირველ რიგში იმისთვის რომ მეზობელ ქვეყნებთან დავალოთ ურთიერთობა. Რუსეთი იქნება ეს თუ სხვა დანარჩენი ჩვენი მეზობელი ქვეყნები. Და რუსეთზე ყველა აკეთებს აქცენტს რუსეთზე პრორუსულები პროეზ იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენი ყველაზე დიდი მეზობელი არის რუსეთი. Ნუ იქნებით პრორუსულები და ვიყოთ პროამერიკელები, მაგრამ ამით რას მივახსნით ხო ვიყავით ის უკვე 30 წელი რა. Არც პრორუსულები არ ვიყოთ. Უბრალოდ რუსულთან დავალაგოთ ურთიერთობები. Თვითონ რუსები გვეუბნებიან, ჩვენ კი არა, ჩვენ მთავრობას ეუბნებიან, რომ ჩამოდით, გავჯდეთ მაგიდასთან, დავილაპარაკოთ ყველაფერზე. ვინ უთხრა ის კონკრეტულად შეიძლება? პრეზიდენტმა პირდაპირ, მე ჩემი ყურის უსმენი, ყველა საკითხი გადაწყვეტადია, უთხრა კაცმა, ჩამოდით, დავჯდეთ, დავილაპარაკოთ. არავინ არ მიდის აქედან. იმიტომ რომ ამათ არ აწყობთ, რომ ჩავიდნენ და დავილაპარაკონ. Grantepsa da kreditebs veghar miigeben dasavletidan. Organizatsiis tsevrebi kveqnis territoriuli mtlianobis aghdgenas da ekonomikurat gadzlierebas okupantu rusetshi upro khedaven vidre dasavletshi. Tu rusetsa daudes tsina NATO tsevri sakartvelo rusetsa saetot agar dalaparakeb ar moundeba chvetan. Aset nair sakitkhze. Da, isele da isav. Isav gerda kede upro zagazlierebs sazrebis datsas. Aka ვიდრე იყო ახალი უფრო გააზრიერებს და რუსეთთან ასეთი კონფრონტაცია საქართველოს არ აწყობს. რამდენადაც საქართველო არის პირდაპირ მეზობელი რუსეთის. Სამოქალაქო აქტივისტი ნიკა ციქარიძე ამბობს, რომ აღნიშნული ორგანიზაციის ძირითადი მიზანი ანტიდასავლური მითების გავრცელებაა. მისი თქმით, ომიდან 11 წლის შემდეგ სწორედ დაბომბილ ქალაქსა და რეგიონში კრემლი ეგრეთ წოდებული რბილი ძალით ცდილობს საინფორმაციო ომის გააქტიურებას პრორუსული და ანტიდასავლური განწყობების შექმნით. Ეს არის ინფორმაცია, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული რუსულ მედია სივრცეში და ის მოსაზრებების შესაბამისად ისინი ციკლებებიან სწორედ ამ ნარატივით, ამ ინფორმაციული ნაკადებით და შესაბამისად ცდილობენ მე რომ ეს ინფორმაციული ნაკადები შეიძლება ფართოდ გაავრცელონ ქართულ საზოგადოებაშიც და ამით გამოკვებენ ზუსტად ის ანტიდასავლური სენტიმენტები, რომელიც შეიძლება არსებობდეს მათი შეხედულებით. სამწუხაროდ არიან საქართველოში მოწყვლადი ჯგუფები, სადაც ეს ინფორმაციების გავრცელება შესაძლებელია, განსაკუთრებით ეს არის რაიონებში, კონფლიქტის ზონებში, სადაც არის უფრო შედარებით უფრო სუსტი შემხებლობა რეალურ ინფორმაციებთან და ინფორმაციულ ნაკადებთან და ფიქრობ აქ სამუშაო ნამდვილად არის, რომ ამ ორგანიზაციებს რაც შეიძლება ნაკლებ შესაძლებლობები დაუტოვოთ
იმისთვის რომ ასეთი ინფორმაციები ამდგარი ინფორმაციები სხვაგვარი გახდეს ქართული საზოგადოება და ქართული საქართველოს მოქალაქეები. Გორის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლის ნათია ნადირაძის განცხადებით, უნდა მოხდეს იმის საფუძვლიანი შესწავლა, თუ რა უწყობს ხელს ქვეყანაში პრორუსული და ანტიდასავლური განწყობების შექმნას. ჩვენ თუ გვინდა ამა პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და რუსული გავლენის წინააღმდეგ ბრძოლა, უნდა ვიცოდეთ რითი არის ეს გამოწვეული, რითი არის მხარდაჭერა გამოწვეული. Სხვანაირად გაგვიჭირდება ძალიან და მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ესენი დაიგრძელოს, ვერ აგრძელოთ, იმიტომ რომ თვითონ ახლა ისეთი ქვეყნის პრინციპები და საფუძვლები, რომელიც აშენება ჩვენს გვინდა, ზუსტად აი მაგის გამო ჩვენ ახლა ვერც უკანონოდ და კანონგარეშე გამოაცხადეთ, ერთადერთი საშუალება მე პირადად გონი არის, რომ ზუსტად ვიცოდეთ აი ეს იგივეს გამომწვევი მიზეზები, რის გამო პროპაგანდა არის ძალიან ძლიერი და იგიდებს ფეხდანელა და შესაბამისად დიალოგის და საზოგადოებრივი აზრზე ზემოქმედების საშუალებით რაღაცნაირად შეგავანეიტრალოთ და შევასუსტოთ, ვისაც შეგვიძლია, ყველა უნდა ჩავებათ ამ პროცესში. ოღონდ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ალადობრივი, იმიტომ რომ ეს ზუსტად რუსულ ინტერესებს რუსეთის სისხლზე დაასხამს ხალხს. ნათია ნადირაძე ამბობს, რომ საკითხის საფუძვლიანად შესწავლასთან ერთად ანტიდასავლურ მითებთან და პრორუსულ განწყობებთან საბრძოლველად სხვა ქვეყნების გამოცდილება უნდა გავიზიაროთ, ვინც ეს გზა უკვე წარმატებით გაიარა. ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რა საკვირველია ვივარაუდოთ, რომ ეს შეიძლება იყოს მძიმე სოციალური ფონი, შეიძლება იყოს წინაცხოვრების ასე ვთქვათ მახსოვრება, მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ ამაზე ჩატარდება რაიმე საფუძვლიანი კვალიფიციური კვლევა, იმიტომ რომ სტრატეგიების შემუშავებისას აუცილებელია, რომ ჩვენ მითებზე, ლეგენდებზე და მე ვთქვი შემთხვევაში არ ვიყო დამოკიდებული, არამედ სტატისტიკაზე ვიყო დამოკიდებული, მონაცემებზე ვიყო დამოკიდებული, რაც უფრო დაგვეხმარება, რომ ზუსტად ის ნაბიჯები გადავდგათ, რაც არის საჭირო ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. ჩვენ მთავრობამ უნდა იზრუნოს მაგაზე, რომ პირობები შეუქმნას, რომ აღარ მოენატოთ რუსეთი ხალხს. ეს ინტერვიუ საოკუპაციო ხასთან ახლოს სოფელ დირფშია ჩაწერილი. ოჯახები, რომლებმაც ომი გამოიარეს და ახლაც ყველაზე ახლოს არიან ოკუპანტებთან, ანტიდასავლური ორგანიზაციების მთავარ სამიზნედ რჩებიან. ატანა უფრო იაფი უჯდებათ რუსეთში რა, რომ გაიხსნას და მძვირიც არის უფრო ჩვენი მოსავალი და იქ ევროპა შორს არის და ვერ გააღწევთ. ფიზიკურად ვერ ახერხები, რომ გაიტანონ მოსავალი. მაგის გამო ურწყავები გვაქვს ეს სოფლები, ნაკვეთები და არ არის ის ხარისხი, ვერ მოყავთ მოსავალი, რომ კონკურენცია გაუწიოს ახლა ევროპასთან იმას, ხო ხდებით ეგეთი სიტუაცია. წამლებში კიდე რა, საწამლები და ისიც ვერ აქცევა ყურადღება. ტექნიკის ნაკლებობა. ერთი ტრაქტორი რო გადის მოსახნავად, ელოდება რიგი დგა, რომ როდის ჩემი რიგი როდის მოვა და ეგეთი ისი ცოტა მოწყვეტილი ვართ ახლა ჩვენ ცივილიზაციას ეს სოფლები და იმდენი ინფორმაცია არ აქვს ახლა ჩვენ სოფლის ხალხს, რომ გაერკვნენ უფრო უკეთესად. რუსეთის ბაზარი იყო და იქნება მომგებიანი. აი ეს სახლები, რასაც ახედავს, მაშინ აშენდა, როდესაც გადიოდა. ევროპაში ჩვენი ხალხი არავინ არ ყოფილა. თუ დადიან, აი იმაზე ექსკურსია თუ რა არა ქვია. რუსეთში რო იყვეს გაშვებაი, დიდი სიამუნებით წავლენ ისევა ჩვენი ხალხი. მაშინდელი 100 მილიონით დღევანდელ 10 მილიონს მოდერს. იმიტომ არის. არაფერი ახლა არ აქვს ხალხსა, სულ არა, აი ახლა თოხნით, ურწყავი არის ჩვენ სოფელი. თოხნით და არაფერი მოსავალი არ უცხერით ღმერთსა, თუ იწვიმებს მოგვიდა, თუ არ იწვიმებს არაფერი. ნათია ნადირაძე მიიჩნევს, რომ მთავარი გამოწვევა სწორედ ამ ადამიანებთან კომუნიკაციის სტრატეგიის შერჩევაა. მე არა ვარ თვით დარწმუნებული რა, უნდა ვუთხრა წვრილ ფერმერს, რომელიც ხორებს ოკუპაციო ხაზის გასწვრივ, და ძალიან მძიმე შრომით ცდილობს რომ მოიპოვოს სარჩო და საბადებელი და არა აქვს ხოლმე საწარმოება სასმელ წყალზე და არც აწყალ წყალზე და ნუ ესეთი ყველაზე მძიმე სურათი რომ დავხატოთ, მე მთლად ზუსტად არ მაქვს წარმოდგენილი ცით აი ამ ადამიანს, მე რა შეიძლება უთხრა იმის აპირწონეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ევროპული იდეა ჩემთვის არის უძვირფასესი და მთელი ჩემი შეგნებით და მე ვემხრობი ამ იდეას და ვერ წარმომიდგენი ამ ქვეყნის განვითარება ამ იდეისა და ამ საფუძვლების გარეშე, ძალიან მძიმეა საერთოდ ზოგადად ეს თემა. ერთი ის ვიცი, რომ იმ ადამიანს, რომელიც ჩიმშილის ზღვარზეა და რომელიც ვერ უზრუნველყოფს ოჯახისთვის ელემენტარულს და სახელმწიფოს განაც მიტოვებულად თვლის თავს,
მე მას მოღალატე არ უნდა უცხო, იმიტომ რომ არ ესმის ევროპული იდეის მნიშვნელობა ამ ქვეყნის განვითარებისთვის.